მეგობარი ამ ქვეყნად ყველას სჭირდება. კაცსაც, პირუტყვსაც, ნადირფრინველსაც და პაწაწინა არსებას. ხო და ერთხელ ხრწყილი და ჭიანჭველა დაძმობილდნენ. წავიდნენ გზასა. მიადგნენ ერთ რუსს. ხრწყილმა უთხრა ჭიანჭველას: მე გადავხვდები და შენ რაღა გეშველებაო? განა, მე კი ვერ გადავხვდებიო, უთხრა ჭიანჭველამ. ხრწყილმა ისკუპა, გადახდა. ჭიანჭველამ ისკუპა, წყალში ჩავარდა. შეეხვეწა რწყილს. ძმობილო, მიშველე რამე, ნუ დამახჯობ. რწყილი ახტა, დახტა, მივიდა ღორთან და სთხოვა: ღორო, მომეჯაგარი, დავგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ღორმა უთხრა: შენ რო ჩემთვის რკო არ მოგიტანიაო. რწყილი ახტა, დახტა, მივიდა მუხასთან და სთხოვა: მუხავ მომერკო, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. მუხამ უთხრა: შენ რო ჩემთვის ყვავი არ მოგიშორებია. რწყილი ახტა, დახტა, მივიდა ყვავთან და სთხოვა: ყვავ, ეხსენ მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ყვავმა უთხრა: შენ რო ჩემთვის წიწილა არ მოგიყვანია. რწყილი ახტა დახტა, მივიდა კრუხთან და სთხოვა: კრუხო, მომე წიწილი. წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დაუგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. კრუხმა უთხრა: შენ რომ ჩემთვის ფეტვი არ მოგიტანიაო. რწყილი ახტა დახტა, მივიდა ორმოსთან და სთხოვა: ორმო, მომე ფეტვი. ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დაუგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ორმომ უთხრა: შენ რომ ჩემთვის თაგვი არ მოგიშორებიაო. რწყილი ახტა დახტა, მივიდა თაგვთან და სთხოვა: თაგვო, ეხსენ ორმოსა. ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. თაგვმა უთხრა: შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებიაო. რწყილი ახტა დახტა, მივიდა კატასთან და სთხოვა: კატავ, ეხსენ თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეტვსა, ფეტვს მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრი ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემს რკოსა, რკოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრეხ თოქსა, ბაწარსა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. კატამ უთხრა: შენ რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანიაო. რწყილი ახტა დახტა, მივიდა ძროხასთან და სთხოვა: ძროხავ, მომე რძე. რძეს მიუტან კატასა. კატა დასთმობს თაგვსა. თაგვი დასთმობს ორმოსა. ორმო მომცემს ფეტვსა. ფეტვს მიუტან კრუხსა. კრუხი მომცემს წიწილსა. წიწილს მიუგრი ყვავსა. ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მომცემს რკოსა. რკოს მიუტან ღორსა. ღორი მომცემს ჯაგარსა. დაუგრეხ თოქსა, ბაწარსა. ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილს ჭიანჭველასა. ძროხამ უთხრა: შენ რომ ჩემთვის ბალახი არ მოგიტანიაო. რწყილი წავიდა, დაგლიჯა მინდორში ბალახი და ძროხას მიუტანა. ძროხამ მისცა რძე. რძე მიუტანა კატასა. კატა დაეხსნა თაგვსა, თაგვი მოშორდა ორმოსა. ორმომ მისცა ფეტვი, ფეტვი მიუტანა კრუხსა. კრუხმა მისცა წიწილა, წიწილი მიგვარა ყვავსა. ყვავი დაეხსნა მუხასა, მუხამ მისცა რკო, რკო მიუტანა ღორსა. ღორმა ჯაგარი უთავაზა, რწყილმა ჯაგრის ბაწარი დაგრიხა და ჩაუგდო წყალში ჭიანჭველას. ჭიანჭველა ბაწარზე შეჯდა, რწყილმა ბაწარი გამოსწია. ჭიანჭველა ნაპირს ფამოიყვანა და სიკვდილს გადაარჩინა. ასე გადაარჩინა რწყილმა ჭიანჭველა. გამოიწერეთ არხი მეტი ზღაპრული სამყაროსთვის და გააქტიურეთ ზარის ღილაკი.